მეოცე მიკრორაიონში სპორტული მოედნის რეაბილიტაცია მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები დღეს რუსთავის მერის პირველმა მოადგილემ და საკრებულოს წევრებმა მოინახულეს. რეაბილიტაციის დასრულება იანვარში იგეგმება. 2017 წლის პირველ თვეში რუსთავში 5 ახალი სპორტული მოედანი იქნება, რომლისთვისაც ქალაქის ბიუჯეტიდან 280,000 ლარამდეა გამოყოფილი. ქალაქში მიმდინარეობს 5 ახალი სპორტული მოედნის მშენებლობა და 1 საბავშვო მოედნის მშენებლობა. ამ ეტაპზე ძირითადი სამუშაოები თითქმის დასასრულს უახლოვდება. დაახლოებით 15 იანვრისთვის 5-ვე სტადიონი იქნება დამთავრებული და ჩაბარდება და ჩვენს ახალგაზრდებს ექნებათ ერთ-ერთი გართობის ადგილი. მოგეხსენებათ, აქ დაზიანებული იყო სასმელი წყლის მილი, რომელიც პრობლემას უქმნიდა ირგვლივ მდებარე შენობებს. შეიცვალა ეს წყლის სისტემა თითქმის სტადიონის ირგვლივ. სარგებლობ შემთხვევით და მინდა მოუწოდო ამ სტადიონის ირგვლივ მაცხოვრებელ ახალგაზრდებს, მოზარდებს, რომელსაც მოუწევთ თამაში ამ სტადიონზე, ხშირად რომ მოუფრთინე გაკეთებულს და არ დააზიანონ.